მოგესალმებით, ეს არის ადამიანი, ვისაც თქვენ ელოდებით და გინდათ მისგან რომ გაიგოთ, ან რამე ამბავი, ან შემოხმიანება, ან კონტაქტზე გამოსვლა, ან მიმოწერა, ნუ მოკლედ ჩაიფიქრეთ, კონცენტრირდით, აი ესე ამხედრებული ცხენზე ზის და უნდა უკვე გზისკენ იყურება, რომ თქვენთან გამოვიდეს კონტაქტზე და ვეკითხები ეხლა კაცს, ეს ადამიანი, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ. აი ამ უახლოეს დღეებში თუ იქნება კონტაქტი, აბა. პასიური ენერგია ამოდის, უფრო ამოდის პატივისცემა ამ ადამიანიდან, ის რომ გავლენიანია, ავტორიტეტიანია, რაღაც თანამდებობა აქვს თუ რეზონირდა, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ამოდის, რომ გრძნობა აქვს, გრძნობით სავსე და კონტაქტი თუ იქნება. ჯერჯერობით არ იქნება, იმიტომ რომ რაღაცა პრობლემა აქვს ამ ადამიანს. ეს არის მის, ანუ ღელავს როგორც ზღვა, მის ემოციონალურ ფონზე, ანუ მის სიტუაციაში ნახეთ, ძალიან ბევრი რაღაცაა გაკიდებული თავის თავზე, ანუ რო იტყვიან სახლის საქმეები, ხა მთლად სახლის არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ეხება ფინანსებს, ფულს, ბიზნესს, მის პირად სიტუაციებს, რის გამოც ვერ გამოდის კონტაქტზე და არის კიდე სხვა ქალი. დაბრკოლება.